ანგარიშვა აღებულება ხალხის წინაშე. ჩვენ გვაქვს კითხვები. ისინი გვალდებულნი არიან თქვენდეთ პასუხები. ჩვენი უფლება ვიცოდეთ. ჩვენი უფლება მათზალო უფლებაზე მნიშვნელოვანია. ჩვენ გვაინტერესებს სიმართლე. მათ უნდა აინტერესებდეთ ხალხის აზრი. ჩვენ ველოდებით გულახდილ პასუხს. Irdapiri saubari ეკატერინეს თემას მაესტროზე. Გავრცელებული ინფორმაციით ბარამიძემ ასევე მიიღო საჯარო მხარდაჭერა საქართველოსთვის იარაღის მიწოდებაზე რესპუბლიკელი ილიანა როსლატინენისგან, რომელიც კონგრესში საგარეო ურთიერთობათა კომიტეტის თავმჯდომარე ხდება. Იყო თუ არა თავდაცვითი იარაღის მიწოდება საუბრის მთავარი თემა სენატორ მაკეინთან შეხვედრისას. Დაუჭერენ თუ არა რეზოლუციას მხარს დემოკრატი კონგრესმენები და შეიცვლება თუ არა რეზოლუციის ტექსტი რუსეთის პროტესტის გამო. Პირდაპირი საუბარი დღეს გიორგი ბარამიძესთან გვექნება. გადაცემის მეორე ნაწილში რატომ ასახლებენ დევნილებს წინა საახალწლო ისიდან და რა შედეგი მოხდა საპროტესტო აქციას ამ თემებზე კახა კუკავასთან ვისაუბრებთ. Თქვენ უყურებთ პირდაპირ საუბარს, ჩვენი სტუმარია გიორგი ბარამიძე. ბატონო გიორგი, მოგესალმებით პირდაპირ საუბრის სტუდიაში. სალამშობლობა. თქვენ წუხელ დაბრუნდით ამერიკის შეერთებული შტატებიდან და ვიცი რომ იქ სენატი ამზადებს საქართველოს მხარდამჭერ რეზოლუციას, რომელსაც წლის დასაწყისში სავარაუდოდ მარტში თუ არ ვცდები, მარტში აპირებენ რომ მიიღონ. პირველ რიგში საინტერესო ამ რეზოლუციის ტექსტი და შინაარსი. ეს რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანი რეზოლუციაა, უნდა ითქვას რომ ეს ასე ადვილად არასდროს არ ხდება რომ სენატში ასეთი მნიშვნელობის და წონის რეზოლუცია შედიოდეს, რეზოლუციის პროექტი. მასზე მუშაობა გაგრძელდება შესაბამის კომიტეტში და ალბათ გარკვეული დამატებებიც განხორციელდება, თუმცა უკვე დღევანდელი ფორმით ეს არის შეიძლება ასე ითქვას ისტორიული ჩვენი ქვეყნისთვის, იმიტომ რომ ეს ერთი ცხრილ კიდევ ერთი მხარდაჭერა ამერიკის შეერთებული შტატების მხრიდან. Მეორე მხრივ ახალ ვითარებაში, როდესაც უკვე გაფორმებული არის ფაქტა რუსეთის აგრესია, ფარდა ჩამოხსნილია, ნიღაბ ჩამოხსნილია ამერიკელების მხრიდან, ადმინისტრაციის განცხადებების შემდგომ უკვე საკანონმდებლო ორგანოს მიერ მიღებული ასეთი რეზოლუცია ძალიან მნიშვნელოვანი სიგნალი იქნება როგორც მთელი ამერიკული საზოგადოებისთვის, ასევე ევროკავშირის წევრი ქვეყნებისთვის, ანუ იქ სადაც არის დაფიქსირებული რომ რუსეთი არის ოკუპანტი, უნებრივია ამას ძნელად თუ ვინმე გაექცევა მომავალში, რომც მოინდომოს გულისხმობ ერთი ცხრი რა თქმა უნდა რუსეთის ფედერაციას, მაგრამ ამავდროულად ვთქვათ, ნებისმიერ ხელისუფლებას, ვინც მოვა შემდგომში ამერიკის შეერთებულ შტატებში. ანუ გიორგი, რითია უფრო მნიშვნელოვანი ეს რეზოლუცია? იმით, რომ იქ წერია რაიმე ისეთი, რაც აქამდე არ თქმულა, თუ იმიტომ, რომ უკვე ოფიციალურად წერილობით დასტორდება ის, რაც აქამდე თქმულა მხოლოდ? დიახ, ამით არის მნიშვნელოვანი, რომ ეს ოფიციალურად, იურიდიულად, საკანონმდებლო ორგანოს მიერ ფორმდება და საკანონმდებლო ორგანო მიიჩნევს, რომ ეს ტერიტორიები საქართველოს არის რუსეთის ფედერაციის მიერ ოკუპირებული, რომ საჭიროა რუსეთმა პატივისცეს იმ ვალდებულებებს, რომელიც აიღო მან ცეცხლის შეწყვეტის შესახებ და პატივისცეს მისი მეზობლის სუვერენიტეტს და ტერიტორიულ მთლიანობას. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ სწორედ საკანონმდებლო დონეზე ხდება, როდესაც ამის ყველაფრის კონსოლიდაცია მოხდება, ბუნებრივია შემდგომ შესაძლოა ვისაუბროთ შემდგომ ნაბიჯებზე, მიარმინე მოვლენებს წინ გაუსწრო, რაც მოყვება ამას ყველაფერს. ხო, ჩვენ ჯერჯერობით არც ამერიკის ელჩი აკეთებს არანაირ კომენტარს ამ რეზოლუციის შესახებ, ვიდრე ის ოფიციალურად არ იქნება მიღებული. რატომ თქვენი აზრით, ანუ ხომ არ არის იმის საშიშროება, რომ არ ექნება ამ რეზოლუციას ორპარტიული მხარდაჭერა? დაუჭერენ მას დემოკრატების, თქვენი აზრით, თქვენი ინფორმაციით იქ იმყოფებოდით ორი კვირის მანძილზე მხარს ისევე, როგორც რესპუბლიკელები? ორპარტიული მხარდაჭერის გარანტია არის? აბსოლუტური გარანტია ამისი. არ ვიცი, არის თუ არა ეს ცნობილი, რომ ეს რეზოლუცია სწორედ დემოკრატი სენატორის შახინის მიერ არის ინიცირებული, რესპუბლიკური სენატორ გრემთან ერთად, რომელთანაც მე მქონდა ასევე შეხვედრა სენატორ მაკეინთან ერთად, ასე რომ არის ძალიან ნათელი ორპარტიული მხარდაჭერა. დღეს ამერიკის შეერთებული შტატების ადმინისტრაცია არის სწორედ დემოკრატიული პარტიის ხელში, დემოკრატიული პრეზიდენტი მართავს, სწორედ მათ თქვეს პირველად ამის თაობაზე, ვთქვათ, საჯაროდ განაცხადეს
ocupației șesahep, aserom, zalien advilijat, armovidginotrom, am rezoluția se kneba, or partiuli, zalien seriozuli, didim hardacera. Magram, ce-n am rezoluții, arșemovi parglebit, es rezoluția roitului anararis, panacea, esari, erti, zalien nișnelovani, atka unda, am să schide, vrtha hazgauson, istoriul, stau arcmevdi, rezoluția, magram, esari, mholot nacili, im ce-n didib zolisar, asta sakartelo azarmoeps, diplomatul da, politicul pronze, matchoris, zalem nișnolovani, mi s-a dus sakartelon, gaim harus, tau expoziție, americii și ertegul statepsi, omelic, mogah să ne văd NATO, stampoan, sahem zipua, da, teli euroatlanticuri, sivcistvis, sore de americii și ertegul statepsi, aux, cadam scoti roli. Da, to stemaz, bă, nu, Gheorghe, ce am spus, mogiani, vitu pro, sladui sau brut modit, e de vârti și echetua, race, heba, rezoluții, stemaz. Anu, ararisi mi s-a și șoie barom, da, ușo, democrate, bisprutism, hridani, osmotona, rezoluții, textis, șerbile baze, magalitat. Andrei, mețule, bișeta. Ina s-ar unebrevi, ce am spus, am tema ze, ce e vorba, da, marci e vorba, atunci când ara storia, magram, meptulirom, tu mohte bațule, mohte ba misi gazeliere bis, ufro, enis, camkice bis, mimartule. Aris poela, poela, ce se va mise piroba, sa amisot, Robert Githard, titon senator Shahini, aris amis inițiatorii Democratiul Partidei Dan, McCain, Snobili, Gans Hadebișem, de vom in conferințe, se dați mesi condapate, mimo romonații leoba, Gamovida, Zaliem Nișolovani, Didi, da, Zimeț Oniani, democratii senatori, Libermani, Romema, Stavidan Bolodum, Harida Ucira, McCainis, Upro, Mkacr, scuat Einas, Rusetan mimartebași, da, sakartvelos mkhardamjeri ganzkhadeba gaaketa manats, ase rom aris zalien mkhari garantiebi imisa rom es rezolutsia ikneba miğebuli da tu shestorebebze ikna saubari upro gazlierebulits ki. Uchauri presa, kerzot, euroazianeti autseleps informatsias rom tkven piradat ramdenime senators moazerinet kheli am rezolutsiaze. Ara, e ca eseti, miti, sakmienobit mi ara, dacă e bule, e ara, ara, corectulie, concretul și ara, ara, rugură, e scorit rezoluția asta, dacă și dobitați, o ertertit, ce ni s-a obris teme, mă gândesc, e sero, mi dau aro, da, heli, o ațări, e sero, ara, corectulie, e sero, zlu, eurazie, nu garantie, bismi reba, ho, e ca ese arhteba, ese arhteba, garantie, smi reba, civilizeul samparu și normalul adamene pșori, sitvaris, palazazilieri, helmoțerazda, palaperi. Aia se sitvaris. Aia se sitvaris, atunci când am ivit, pune brivia, da, am itomat ghesa obrevit, asta e tamagere, blate, mitoro, vicira sa slaparacop, da, laparacop sa fuzulienet, gaum dinare im. Harda Ceridan, romelic, n-a ieșit mișon lunat, gamo hatului, rogorț, republicali, se democrati, senatore, vishuidanac, da, ASV, coeda palatis, caurmat gălobit panatis, palatis, congresis, caurmat gălobit vishuidanac. Holut senat, m-am dat dauci, era rezoluția, sunt harit, caurmat gălobit panatis. Am rezoluția, sruliat congresmatum, holut mișon. Am rezoluția, sunt dauci, era harit senat, m-am. Ce am mușat, ASV, rom, analogii, vrei tipis rezoluția, ignesi inițirebuli, coeda palatașit. Rad, omai ramniș nu-l va ikneba, am asrom. Nu, pro-paulis momțul ikneba, bune brivia, rad meti, mi tu ketesi, am șem tchoași, rad meti adgilas, da pixir deba, sakartvelos admin hardacer, rad meti adgilas, gaiș gerebs, isrom, ruseti ocupantia, da rom, manda dato, sakartvelos teritoria, da pativice, ce-n suverenitate, teritoriul trianobaz, da rad meti adamieni, ce-n devnile, bune dabrune, tavien sahkarši, da e zarar, ura od adamienebi, adamieni psa sa titol pirone, ba sa aknis nu-l va, ga ruca la parakops, ok, senatori, congresmeni, da ruca la parakops, senati, da. Congresii, bune brevi, am scoat zona de scoat nișnul de bagdă, a cine scoat bevri, bevrat prom nișnul de vani, s-a gătit hebi gaun din aeros. Mă gândeam, am zedmeti comentarii, zedmeti. Bă, nu, Gheorghe, rad ce e hebat, uite o rezoluție, este extra, pare lurat, ca dat urtuiesc politica. Ramdean tau se badia, isini, cu ani azrit. Am și chitos, am și chitos, zalean bevri swamps, ce în tlitrom, argia, tu ai gadat urtuiesc politica, ruseti, tot atimainți, upro civilizabili, mainți gahteba. Da, ragaznaerat, upro metat semn spatim, saertashorizo samartals, da, upro metat civilizabulat moikceva. Tumca, skvat, amis didi iluziebi, čo ar gagvačnia, aseve bevria, da savleči, romelic, pikrops, rom, šeileba aman, tavisi šedegi ver moitanos, tumca garkov... Tumca, zalien cota drohu mararis gasuli, dres šedeg ze salaparakot. Mašem dekrat gada turtis politika da etsko. Da, amal drohulat, zalien nišnolovania, rom, pirdapir tkvat, rom, aj am, šiš,
Rogorčans, Namdila Darkonda, Sapudzueli, Chuen Tavidan Vambobdit, Rom, Kadat Virtua, Arnishna, Sakartovistan, Utertovis, Kapuchebas, Amis, Saugetes, Odasturi, Ihoai Bolodros, Ganutarebul Molenebi, Palaze Nisholovani, Pakti, Esiho, NATO Summit, NATO Summit, Zemirebul, Declarația, Rodesac, Aratu Sakartvelos, Mimartiho, Calke, Zalian, Seriozul, Mhardam Ceri, Punctul ce a devenit am declarația și aramet în punctul romelic saubari o NATO rusetii surtirte bebze. Ic ce a des Sakartvelostan mimartebași arsevul zale mișnolovani sucat tina da de bebi. Dia, sadat snat cu amir, pirda pe ruset aval de buleben, ruset zalean cațrat mouțo de ben, rom ucanț aigos is. Cadă scutile va romelic man miro, ce însă ocupirebul regiune pe mimartebași, da, se ve, ativistes, Sakartvelos, suverenitate, da, teritoriul Tlianovas, da, și a sulos, i s-au debule, vira caio, ceschicet, poate și atam, fabi, și asta. Poate octa, ertinații, libat, nu, Gheorghe, rezoluția asta în mimartebași, chiar tot magalitat, va doni să soțin să zia, că te șem de gnaier comentar, si smișne, s-o mai am rezoluții, proiecte, are guebă, tetri, sahlis curs, romelic stil, obsar, sunt adidați, obsar, ceampuri, apus, aset, musa zreba, s-ar să obisuplevat, coniaz. Nu, poate, n-ar musa zreba, s-ar să obisupleva. Ჩვენ თანამშრომლობთ თეთრ სახლთან, ჩვენ ხედავთ რომ თეთრი სახლი უფრო და უფრო მეტ ნაბიჯებს გამს იმისათვის რომ მხარი დაუჭირო საქართველოს პოლიტიკურად, დიპლომატიურად და იმედია მომავალში არა მარტო ამ მიმართულებით. Sosul Cincadis este citat ascidemu, când ჩვენი საუბრისას. Tetris Ahlis politicii Tanahmad, Ruseta Nurtiertobis Gamjobeseva, Sakartvelos interese bisharge, iar Mohteva. Isevă rogut Sakartvelos Nurtiertobis Gagrmove, Barshedgeba, Ruseta Nurtiertobis Gauarese bisgareșe. Și utau se bliște, utau se bagim soplio politica și dznelia. Badna Gheorghe Gaum din are gadat urtuis politicii dan. An cartul americului interese biunda Dazaraldes, an rusul americului. Arariese se, anu 600 de beli, iar om tânăbrad tătșului, josoriu, gădă turtuș politic. Realistul ar mi-ud că tânșe. Da, chore băși, celeba beuriram, zeda pirze, schanaira chandesta, am mitgomit, celeba am xolot chavida, tetri peri gavarciot. Magram, magram să nebat chore bă, arariș xolot chavida, tetri peri, beuri, schadas xo peria da, beuri, șucștilia da, schadas xo tonia, asero martasia, realuri chore bă, politicașit. Kidev ertkhel amob, fakti sakhezia, kho, rom NATO summitze Sakartvelostan mimartebashi upro zlieri khardamcheri ganzkhadeba gaketta da Rusetis mimart upro kritikuli ganzkhadeba gaketta vidre es akamde iqo, kho, da amavdroulat NATO summiti miezghna, rom unda Rusetan strategiuli partneroba. Da amavdroulat NATO summiti garkveulzelat miezghna NATO-sa da Rusetis urtetebebs gaumjobesebas, kho. Soret amazgulsqobt, randomeda realistorat migachniat. Sheleba es iqos sheumtavsebeli, as vtkad ideashi, magram realizmze ro vilaparakot, ai tsavikitkhot dokumentebi, anu imaze meti realuri ra unda iqos, rats Razvisit acitvat, ce gizli. Iba, dar magram, realistul este că trebuie să vedem ce gikneba orum hrivda debiti. Ai amas gulisco. Pramdent migu, când se orum hrivda debiti. Sak mi-e mașiero, gans hoebit, beuri sagan, da sau le politico se bit zalien, eri debian, iseti ragasist, kmas. Riz gaketeba sa ce mgum arapireben. Scot, rogor, ce si, dabali politicuri culturis, Sazoga doiba și tu, pirone bepsi, charbob sa azri, romai și înșegilie, mama la ertiram tkoa, dar meri zargate. Es, oelas, ce în albat cu ce e, zogadate sunt pe uris senia, asta rom. Mete na clebi sistemul își am odcobit rom am însuflat băsta avista și politic o să fie agarazile. Chiar amaze sau bar. Chiar mete na clebi asta cu at sididit cuir se scoală ce în. Chiar am tot ce unda mi-e vechiu timas rom civilizabil sunt caroși site care na ce în mi-e vistrapit da imi tomas mi-e vistrapit hikit care. Zalien tabali albatoba imisa rom ragatsa normalul ma politic o sma da mi tumetes normalul ma pasmus gebulian ma am chela organizația consensus afilizează ragatsa tkvas. Da, sinem duile și amas argulis cum obțineți. Da, u prometiți amis gaketeva zara pirebis. Amito, story drăsă cu un realism de la paracop, ce în am obdivar tachedan, ce în acamde, roțai o saubari, mai oricelis, roțai gadaturtis politica, gamut schadam, holot marciul obdit. Ho, ai, moitan se ragața suce de sacatorul tu, ar moitan. Ce în mașini cu un cel piradat cu un zdas, cu azurnalist, ebis, guechit hebot, amas, da, ce în eset analiz cu achete vitro, ce în picroptrum, ce esit aman es arunda. Negativurat arunda Aisaho, Sakartvelo, Americii, Sakartvelo, NATO, Surtirtov. Ei s-a zis mohta. Asta rom, ce ne-a adresat sucă sau urotare, ragața, ce ne-a analizat, aramet pactze. Da, am pactze, dacă nu vii, ce ne-a guax, sapuzuli, vila paracotim, stau pe zrom, momovalic, ideu pro,
კარგი გვაქვს ჩვენ ნატოსთან ურთიერთობაში და უფრო რეალური პერსპექტივა, იმიტომ რომ ორი წლის წინ ძალიან ბევრმა ხელი ჩაიქნია, თქვა რომ ე რაღა დროს ნატოა, აი ნატომ არ დაგვეხმარა, ჩვენ ვერ გვიშველა, ბუნებრივიც არის, ჩვენ არ ვიყავით ამ ორგანიზაციის წევრი, არანაირი მეხუთე პუნქტი ნატოს წესდებისა ჩვენზე არ ვრცელდებოდა და შესაბამისად სამხედრო ასე ვთქვათ ძალებს რუსეთის წინააღმდეგ აქ ვერავინ ვერ გამოაგზავნა და რეალისტურად ვიმუშავე. თუმცა ემოციურად გასაგებია ბევრი ჩვენი თანამემამულის გულის ასე ვთქვათ გაცრუება ერთგვარი, მაგრამ ჩვენ მივდივართ სწორედ იმ მიმართულებით, მიუხედავად ამ ყველაფრისა, მიუხედავად აი ჩვენი გამარჯვება რაში მდგომარეობს, აი ხშირად ეს ტერმინი ძალიან გამაღიზიანებელია ბევრისთვის მესმის. საერთოდ რამდენად შეიძლება დღეს გამარჯვებაზე ლაპარაკი? ხო, არ ამაზე ლაპარაკი. ჩვენ გამარჯვება არის ის, რომ ჩვენ გადავრჩით და არა მარტო გადავრჩით, ეს იყო ორი წლის წინ, არამედ დღეს ჩვენ ვაჩვენებთ იმას, რომ ჩვენი ურთიერთობები დასავლეთთან კიდევ უფრო მეტად მყარდება დინამიურად, მიდის წინ, ჯერ იქ არა ვარ, სადაც უნდა ვიყოთ, მაგრამ წინ მივდივართ ნორმალური გზით და ასევე ქვეყნის შიგნითაც ხა ძალიან ბევრი პრობლემაა, ძალიან ბევრი მოუგვარებელ საქმეა, ძალიან ბევრი უმუშევარია, ძალიან ბევრი გაჭირებულია და ძალიან ბევრი უსახკაროა და ბევრი დევნილია და ასე შემდეგ. ხა პრობლემა რომ არ ვიცოდეთ, ეს იქნება სრული პასუხისგებლობა და ამას თვალი არ გაუსწორებთ, მაგრამ მე ამაზე კი არ ვსაუბრობ, რომ ეს არა გვაქვს. არამედ იმაზე, რომ საქართველოს თუ არა საჭირო ის, რომ ეს პრობლემები არ არსებობდეს ქვეყანაში, რომელსაც სურს ნატოს წევრობა, თუმცა ამ შეკითხვაზე პასუხს, ამ შეკითხვაზე პასუხს მიიღებს არეკლამო ბლოკის შემდეგ. არა, მე დავასრულე. ძალიან მოკლედ მაშინ. ხო, და აბსოლუტურად ამას ვლაპარაკობთ, რომ ჩვენ მივდივართ სწორ მიმართულებით, საქართველოს გახდა სოფლიოში ნომერ პირველი რეფორმატორი და ის, რომ პრობლემა არ არსებობდეს, რა თქმა უნდა, ეს პრობლემები რაც შეიძლება ნაკლები უნდა იყოს, მაგრამ საერთოდ უპრობლემო სახელმწიფო არ არსებობს. დიახ, მაგრამ ალბათ პრობლემები ნაკლები უნდა იყოს იმისთვის, რომ ვისაუბროთ ნატოს წევრობაზე. თქვენ განაცხადეთ, რომ საქართველო უკვე იქცევა ისე, როგორც ნატოს წევრი. თბილის სურს საგზაო რუკა, რომელიც მას ნატოს წევრობის მისაღებად ჭირდებაო. რას ნიშნავს, რა შინაარსიდებს თქვენს ამ გამონათქვამში? შევიტყობთ რეკლამის შემდეგ, გადაცემაში რეკლამის დროა. თქვენ უყურებთ პირდაპირ საუბარს, ჩვენი სტუმარია გიორგი ბარამიძე. ბატონო გიორგი, კიდევ ერთხელ გავიმეორებ თქვენ სიტყვებს. საქართველო უკვე იქცევა ისე, თითქოს ის ნატოს წევრია, თბილის სურს საგზაო რუკა, რომელიც მას წევრობის მისაღებად ჭირდება. ეს არის თქვენი სიტყვები. ევრაზიანეტმა გაავრცელა სხვათა შორის ეს გამონათქვამი. რას ნიშნავს საგზაო რუკა ამ შემთხვევაში? მაპი აღარ გვჭირდება? რაღაც სხვაზეა საუბარი, კონკრეტულად რას გულისხმობთ? არა, მე ჩვენ თვლით, რომ ჩვენ გვაქვს მაპზე უფრო მეტი და ეს არაერთხელ განაცხადებია. აი, რა არის ეს მაპზე უფრო მეტი? იმიტომ რომ ეს ძალიან პატარა ნაციონალური, ხო, წლიური ნაციონალური გეგმა, ამას პირველად არ ლაპარაკობთ, ამიტომ თუ საჭირო გამეორება გავა. მაგრამ უბრალოდ რატომ არის ეს მაპზე მეტი? მაპი აღარ არის საჭირო საქართველოსთვის? ხო, ამას გიხსნით. ხო, არა, ნუ მაპი არის ინსტრუმენტი, მაპი არის რეფორმების გეგმა. ას ინგლისურად მაპი ესე იყო. ჭირდება თუ არა? ხო, მე გეუბნებით, რომ არ ამეთქი და გიხსნით რატომ არა, ხო? ხო, მაპი თუ ესე იგი რომ გავშიფროთ არის membership action plan, ანუ წევრობა, გაწევრიანების სამოქმედო გეგმა, რომელიც არის რეფორმების ასე ვთქვათ ერთიანობა იმ რეფორმებისა, რომელსაც ქვეყანა აკეთებს, ვისაც უნდა ნატოში შესვლა და ამას აკეთებს ნატოსთან თანამშრომლობის გზით. სწორედ ამას ვითხოვდით ჩვენ ბუქარესტის სამიტზე, მაშინ არ მოგწეს. და ომის შემდგომ ჩვენ მოგწეს ეგრეთ წოდებული წლიური ნაციონალური გეგმა. ეს ახლა სიტყვების თამაში შეიძლება იყოს, მაგრამ ეს არის ერთადერთი ძირითადი შემადგენელი ნაწილი მაპის და ამას ჩვენ უკვე ვაკეთებთ, უკვე მეორე წელია წარმატებით შევასრულეთ, დავასრულეთ ეს არის ნატო შეფასება და პლუს ამას უფრო მეტიც გვაქვს ეგრეთ წოდებული ნატო საქართველოს კომისია. ეს მაპის ნაწილია თუ ცვლის მაპს? ანუ მაპი არის ფაქტობრივად ვიზა ნატოში, ხომ ასეა? ამას გეუბნებით, რომ ჩვენ მივიღეთ სწორედ ის სამოქმედო გეგმა, ის ასე ვთქვათ ნაკრები რეფორმებისა, რომელიც საქართველოს უნდა გააკეთოს და გააკეთოს ნატოსთან თანამშრომლობით და ნატოს მხარდაჭერით. ეს გვაქვს უკვე, ანუ ჩვენი საშინაო დავალების, ასე ვთქვათ, უხეშად რო ვთქვათ, გაკეთების ყველანაირი წინაპირობა შეიქმნა და ამაზე მეტიც გვაქვს, მეთქი უკვე მაგას გეუბნებოდით. ეს არის ნატო საქართველოს კომისია, რომელიც არასდროს არ ყოფილა მაპის შემადგენელი ნაწილი. მე ჩვენ ლაპარაკობთ, როცა მაპზე ვამბობთ, ანალოგიებით ვსაუბრობთ, აი წინა ვინც ადრე გაწევრიანდა იმ ქვეყნებს რა ქონდა და იმის ანალოგიები საერთოდ. ანუ ყოფილა რომ ქვეყანა მაპის გარეშე შესული. კი, როგორ არა, მანამდე პოლონეთი, სხვა ქვეყნები, ანუ ნატოში გაწევრიანების პროცესი სულ მუდმივად იცვლებოდა.
იყო ქვეყნები, რომლებიც გაწევრიანდნენ მაპის გარეშე, მერე შემოიღეს მაპი და ასე შემდეგ. Ანუ ვითარდება ეს პროცესი, იღებს სახეცვლილებას, იღებს. Არასდროს არ ყოფილა ნატოს ისტორიაში, რომ ნატოს მიიღო გადაწყვეტილება, რომ ესა თუ ის ქვეყანა გახდება ნატოს წევრი. Ისე რომ არ მიეცეს ინსტრუმენტი, რომლის მეშვეობითაც მანეს რეფორმები უნდა გააკეთოს, რომ მოემზადოს ნატოში გასაწევრიანება. Გამიგეთ. Და ეს ნატო საქართველოს კომისია არის ბევრად უფრო მეტი, ვიდრე გულისხმობს მაპი, იმიტომ რომ ეს მაპი არ გულისხმობს აი ამ ყველა დონეზე კონსულტაციების მექანიზმს, რაც ჩვენ გვაქვს. Ანუ რეალურად ჩვენ ბევრად უფრო მეტის გვაქვს, მაგრამ როცა მე ვსაუბრობ ამ ამერიკაში. Დიდი ბუდის ჩაგეკითხებით, უბრალოდ თავის დროზე, როდესაც ჩვენ მაპზე გვითხრეს, უარი მიხეილ სააკაშვილმა თქვა, რომ მაპზე უფრო მეტი იქნება ის, თუ გაკეთდება ჩანაწერი, რომ საქართველო აუცილებლად გახდება ნატოს წევრი. Da, este de gamut găcit. Anu, este de gamut găcit de vătro. Aman, aman imușava, sora de imimartule vătro. Tu organizația har, da, ambo pro. Este pe care gahte ba, NATO stăvre. Și să vă amintesc unde șeful n-a idevat. Cine mi-a spirat bebi, roi gii moim zădos, ho. Ce ho, ce ho, Bucarești, NATO și gahte vrei ne bazi arla paragot. La paragot, mogveți, sașoale ba, moim zădos, să amusot. Da, ehla, este mecanismi, mocțes. Უკვე გვაქვს მეორე წელია და როგორც უკვე გითხარით მეორე წელია ეს წლიური ნაციონალური გეგმაც არმატებით ნატოს შეფასებით დავასრულეთ. Da, sora, am am sat cum elit mi-a vedit, ha, ce-n როგორც ბრიტანელ, pentru că ce-n vizită iqo, როგორც ბრიტანეთში, ისე ამერიკაში გადამულად, ჩვენ ბრიტანელ, ისე ამერიკელ კოლეგებთან მანამდე ჩეხეთის ჩემს კოლეგებს შევხვდით, რომ აი უკვე მესამე ჯერ არის, როცა ნატო ამბობს, რომ საქართველო გახდება ნატოს წევრი. Ერთხელ იყო ბუქარესტში, მეორე ჯერ იყო მეორე სამიზე სტრასბურგ კელში და მესამეთ ლისაბონში, ხო? გახდება ნატოს წევრი, გახდება ნატოს წევრი. Მე უკვე მეორე წელია საქართველო თავის გასაკეთებელ საქმეს აკეთებს. ეხლა გითხარით, თქვენ როგორ წარმოგიდგენიათ აი ამ იდეის თქვენივე გადაწყვეტილების რეალიზაცია? Ანუ როცა ლაპარაკობთ სამოქმედო გეგმაზე, აი ამ საგზაო რუკაზე, ეგრეთ წოდებულ ამ საგზაო. Ხო, ანუ იმაზე თუ რა უნდა გააკეთოს ქვეყანა მისთვის, რომ ის გახდეს ნატოს წევრი. ეს უფრო ფართე ასე ვთქვათ, მოქმედებათა გეგმას გულისხმობს. ჩვენ რომ ჩვენი საქმე გვაქვს გასაკეთებელი და ჩვენი რეფორმები გასაკეთებელი, ეს ძაც ნათელია. სხვათაშორის ამ რეფორმებს ჩვენ ნატოს ხათრით არ ვაკეთებთ. Da, arce Eurocaușurile s-au trecut. Deci, ai spus, Sakartvelo, unde am chisteți, canonul este uzena este sobat, democratul este uzat. Ca să gebiam, ma gram, ești sobat, ma gram, ești sobat, ma gram, ჩვენ აი გავაკეთეთ ეს პროგრამა. Გასაგები, ანუ თქვათ ის მნიშვნელოვანი არა ის თუ რა ის რასი ფიქრებით თქვა საერთაშორისო ორგანიზაციების საქართველოზე, არამედ უფრო მნიშვნელოვანი ის რომ ეს ისედაც უნდა გადადეს. Ეს როგორ წაადგება პირველ ყოვლისა ჩვენს ხალხს და რა თქმა უნდა ეს თუ ამავდროულად პარალელურად გვეხმარება და გვარგია ნატოში გასაწევრიანებად, მაგას რა ჯობია და მით უმეტეს თუ ამას ყველაფერს ვაკეთებთ ნატოელების მხარდაჭერით და მართთან ძალიან მჭიდრო კოორდინაციაში. Აი თელი მუღამი რო იტყვიან და არსი, აი ამ ურთიერთობისა ესაა. გასაგებია, მაგრამ ბატონო გიორგი, არის გარკვეული სკეპტიციზმი საქართველოს ნატოში გაერთიანებასთან მიმართებაში და ძალიან ბევრ სტატიაში იწერება ამის შესახებ. Მაგალითად, ევრაზიანეტი წერს ასევე ჯოშუა კუცერა ამ სტატიის ავტორი, რაც მეტი დრო გადის ალიანსში სრულყოფილი წევრობის პერსპექტივა სულ უფრო შორეული ხდება ამერიკელ მაღალჩინოსნებთან მოლაპარაკებებში ნატოს საკითხის მთავარ პრიორიტეტად წარმოჩენით. Ქართველებს სასოწარკვეთილთა და არარეალისტთა იმიჯი შეექმნათ. Რა სიტყვით ამ შეფასებას? Ხო, შორის ამის გარდა ვიკილიქსის მიერ გამოქვეყნებულ ამერიკის ელჩის საქართველოში ერთ-ერთ წერილში ასევე საკმაოდ დიდი სკეპტიციზმი იყო საქართველოს ნატოში გაწევრიანებასთან დაკავშირებით. რითია ეს გამოწვეული? Რა სიტყვით აი ესეთ შეფასებებზე? Რომ საქართველოს სასოწარკვეთილის და არარეალისტის იმიჯი ექმნება. საერთოდ საღად მოაზროვნე ადამიანს უნდა ახასიათებს სკეპტიციზმი, თუ ადამიანი არ უშვებს რომ რაღაცა სხვანაირად მოხდება, ის იდიოტია. Უბრალოდ მეორეა, რომ შენ უნდა შენთვის არ დაუშვა ის, რომ სხვანაირად გააკეთო და სხვანაირად იმოქმედო. Და სხვა, ასე ვთქვათ, შენ თავთან უნდა არ უნდა დაუშვა კომპრომისი. ხა ნატო ჩვენთვის პანაცეა არ არის. ხა ჩვენ თუ მოდით ესე ვთქვათ, ნატოში თუ არ შევედი, საქართველოს ამითი არსებობას არ შეწყვეტს. Თუმცა, ბატონო გიორგი, სიტუაცია, ანუ ასეთი სკეპტიციზმი გაჩნდა 2008 წლის აგვისტოს ომის შემდეგ. Ხო, ბუნებრივია, ბუნებრივი ცნობა. Მანამდე არ იყო ასეთი სკეპტიციზმი. Როგორ არ იყო? Არა, ასეთი არ იყო. Ასეთი არ იყო. Ხო, ნუ სხვანაირი სკეპტიციზმი იყო. Სამაგეროდ ასეთი მხარდაჭერაც, როგორიც ეხლა გვაქვს, მანამდე არ იყო. გამიგეთ? Ანუ გაღვივდა ერთგვარად, როგორც ჩვენი ნატოში გაწევრიანების მოწინააღმდეგეთა ფანტაზიებიც და გაღვივდა საქართველოს მიმართ მხარდაჭერის სურვილიც და ეს ხშირად
გამოიხატება შესაბამისათაც ძალიან მნიშვნელოვან როგორც დოკუმენტებში, ისე კონკრეტულ მოქმედებებში. Ამიტომ ბუნებრივია შანსი იმისა, რომ საქართველოს ნატოში ვერ გაწევრიანდეს ეს არის. Ჩვენ ამაზე არ ვლაპარაკობთ. მეტი ვიდრე 2008 წლამდე იყო? Ara, დღეს შანსი ბევრად უფრო მეტი გვაქვს. Გაწევრიანების, გაწევრიანებაზე ვლაპარაკობ მე, ვიდრე. Машин თქვენ დამეთანხმეთ მე რომ სკეპტიციზმი ახლა უფრო მეტია 2008 წლის აგვისტოს შემდეგო. Машин რატომ არის სკეპტიციზმი უფრო მეტი? Სკეპტიციზმი იმ ადამიანებში, ვინც არის იმის მომხრე რომ დავანებოთ თავი საქართველოს, უკრაინას, სხვა ქვეყნებს და ჩავეხუტოთ რუსებს, ამათში არის. Რა თქმა უნდა. Და ამათმა, ვთქვათ, უფრო მეტი ვთქვათ არგუმენტები შეიძინოს. Magram, ის ადამიანები, რომლებიც დასავლეთში პოლიტიკას ქმნიან და სერიოზული ადამიანები არიან, ჩემი აზრით, მათ გაიგეს, რომ რუსეთთან ასეთი მოპყრობა, რომ წაყრუება, რომ არ დაнахვა იმისა, რაც რეალურად ხდება, არ შეიძლება. Და ეს არ არის მხოლოდ საქართველოსთან მიმართებაში და უკრაინასთან, ეს მათი ინტერესია. Თუ ერთი ხუთი წარმოვიდგინოთ, რომ თუ რუსეთმა გადაყლაპა მოახერხა საქართველოს, უკრაინის გადაყლაპა, ხო, ამითი დასავლეთის ინტერესები წააგებს თუ მოიგებს. Აი მოდი ასე შევხედოთ. Ძალიან ბევრი ამას ნათლად ხედავს, რომ დასავლური ინტერესები წააგებს. Და მადლობა ღმერთს, რომ ჩვენი ინტერესები და დასავლეთის ინტერესები ემთხვევა ერთმანეთს. Ანუ ჩვენ ერთი მიმართულებით ვაწვევით აი ამ ასე ვთქვათ სიმძიმეს. გასაგები, მე მინდა ძალიან მინდა რომ შევეხო სენატორ მაკეითან თქვენ შეხვედრას და პირველ რიგში მაინტერესებს თუ გქონდათ ამ შეხვედრის დროს საქართველოსთვის თავდაცვითი შეიარაღების მიწოდების თაობაზე საუბარი. Დიახ, ბუნებრივია ამაზე იყოს საუბარი, თუმცა ამაზე არ ჩაუღრმავდებით და რაღაც თქვენ წაიკითხეთ, ეს ასე არ არის, რომ თავარი თემა იყო, ვთქვათ, როსლიხტენენთან და მე კითხვა დავს, იყო თუ არა თქო. Არა, რომელიღაც საინფორმაციო საშუალებას, არ თქვენზე კი ამბობ, რომელიღაც საინფორმაციო საშუალებას გაურცელებია ხა. Ჩვენ ეს შეხვედრა საჯარო არ ქონია, მხოლოდ საჯარო განცხადება მართალია ძალიან მნიშვნელოვანი და ძალიან კაცრი რუსეთის მიმართ. როსლიხტენენმა გააკეთა, რაზეც მე თვითონ გაკვირვებული ყავი, მართალი გითხრათ, ისეთი სიმწავის განცხადება გააკეთა. სწორედ ამაზე, ამ ლოგიკაზეა საუბარი, ამიტომაც გაჩნდა აზრი, რომ შეიძლება ის იყოს. როგორც იმაზე მინდა პასუხო, რომ როცა ლაპარაკია, რომ თითქოს ჩვენ თავარი თემა გვაქვს მარტო ნატოში გაწევრიანების და თითქოს ჩვენ ამიტომ გვეთყობა სასოწარკვეთილება. მე მგონი, რომ არც სასოწარკვეთილება გვეთყობა და არც მხოლოდ ერთი თემა გვაქვს სასაუბრო ამერიკის შეერთებულ შტატებთან. სხვათაშორის, კიდევ ერთხელ ვამბობ, ჩვენ არ მივდივართ მათხოვრის თუ მათხოვარის პოზიციიდან. Ჩვენ ვეუბნებით, რომ ნატოს გადაწყვეტილებაა, რომ საქართველო იქნება ნატოს წევრი და ეს თქვენი ინტერესია, რა თქმა უნდა, ჩვენი ინტერესია და თქვენი ინტერესია. მოდით ერთად ვიფიქროთ, როგორ მოხდეს ამის განხორციელება, რომ ჩვენ სხვადასხვა მიმართულებით კი არ ვიმოძრაოთ, არამედ ერთიანი გეგმა გქონდეს, დიდი გეგმა გქონდეს. Და რაც შეეხება თავდაცვითი იარაღს, ბუნებრივია საქართველო არაპირებს უარი თქვას თავის თავდაცვაზე. Იმ დანარჩენი 80%-ის თავდასხმისგან თავდასაცავად ჩვენ პრეზიდენტის ვთქვათ პირით განვაცხადეთ რომ საქართველოს დეოკუპაციას არ განახორციელებს ძალის გამოყენებით, არ შეეცდება ძალის გამოყენებას არც ოკუპანტების მიმართ, არც მათი მარიონეტული რეჟიმების მიმართ, მიუხედავად იმისა, რომ ვიცით, რომ ამხელა ბარბაროსობას ჩადიან ისინი ადგილზე ოკუპირებულ ტერიტორიაზე, ჩვენ ხედავთ, რომ ეს არ არის სწორი გზა, ეს არ არის რეალისტური გზა და ეს არ არის გზა, რომლითაც ჩვენ ვაპირებთ ამ პრობლემის მოგვარებას. ჩვენ გვინდა რუსეთთან კონფლიქტი, დეოკუპაცია ჩვენი ტერიტორიების შვიდობიანი დიპლომატიური პოლიტიკური გზებით, ამას გავაკეთებთ, მაგრამ ეს არანაირად არ ნიშნავს, რომ ჩვენ უარს ვამბობთ საკუთარი თავის თავდაცვაზე. მაგრამ ბატონო გიორგი, რაც შეეხება შეიარაღებას, თქვენთან შეხვედრის შემდეგ, თუ არ ვცდები, მეორე დღეს მაკენი სიტყვით გამოვიდა ჰოპკინსის საერთაშორისო კვლევების სკოლაში და მან განაცხადა, უპირველეს ყოვლისა ჩვენ უნდა განვაახლოთ საქართველოსთვის თავდაცვითი იარაღის მიყიდვა. ჩვენი მოკავშირეებისთვის ცენტრალურ და აღმოსავლეთ ევროპაში საქართველო ის ტესტია, რომელმაც უნდა ცხადყოს, დაუდგება თუ არა შეერთებული შტატები მათ გვერდში თუ არა. რუსეთიც საქართველოს პრეცედენტად მიიჩნევს, ანუ რამდენად გაუვა თავისი საქართველოსთან და თუ აქ თავისი გაიტანა, ესე იგი ამას ყველგან შეძლებს. ეს არის მაკენის პოზიცია. მაგრამ საინტერესოა თუ იზიარებს ამ მიდგომას ობამას ადმინისტრაცია, რომელიც 2008 წლის აგვისტოს ომის შემდეგ რომელმაც შეუწყვიტა საქართველოს ფაქტობრივად იარაღის მიწოდება, მიუხედავად იმისა, რომ ოფიციალური ემბარგო ამაზე არ დაუწესებია. აქ ჩვენ მოდით ახლა დეტალებში რო ვერ შევათ ღია გადაცემაში და საერთოდ ჟურნალისტებთან ურთიერთობაში ამ თემაზე ალბათ ხვდებით რატომაც, მაგრამ ესე არ არის, რომ თლათ ყველაფერი არის გაჩერებული. ჩვენ გვინდა უფრო მეტი ურთიერთობა თავდაცვის გამტკიცების, თავდაცვის უნარიანობის გამტკიცების სფეროში. აი აქ ასე ვთქვათ
davasul de proiect, pentru că am tema de saubars, am aze meci, n-am dulat verbit, sajarot, imita rom, esar, zalem, delicatul tema, romelis, n-am dulat argumentarul, ce mai trebuie mai sodnen, magram armalaut, ce mai am mutir tobas. Asta mai e în zalem, riad gambohat, a tau și spus. Hoda, ara, am azi geune, bine, mas, vetan, mă bit, ore de sars, am aze meci, stkama. Am etapă de concretul la traierarze, unde e o saubare. Anu, ucere în toare, democrate, mi-ți am spus, ce nu ucere în toare, democrate, mi-ți am spus, ce nu ucere în toare, Rogorski, ragața Hdeba, am spus, parte sa zuga doiba, verzga igept, arțunda ga iges, arțunda ga igos, am speroș, ne-au la paracop, mi-ți am spus, i se ti speroș, romel se heba, sa idum lu sa gitreb, se heba, sa cartolos, tavda sa zda, usap tvoiba, romel iz bunebrivia, unda șesabamisic, anum de blobidan, da, esabidan gaum din ere, ios, tațul de parul, mangoni, amaze, metic, amaze. Haudat, sunt divni, sunt adile, stam, vezi pe usta și hodris, drost, tu nu poți să-mi dai saubari. Bună, brivi, aba, dacă intani cu antem saubari, da, haudat, sunt divni, sunt adile, stam, ar copil, oh, gageți nebodat. Care e divni, madlut? Madlut. Ce ni stu mari, Gheorghe Baramțe, gadați mai și reclamiți, drău, reclamiți, și am de caha cu cava starta, da, prunde, vite, terși. Pirdapiri sau barci, ce nistu Maria, ca ha cu caua, bat nu ca ha mugi sau mabit, pirdapiri sau bri studia. Da, am și dubii. Tcon dres, tconi organizații, tauis palisa cartolti, devni lepta nirta, dir auit acția zen. Pirul rici rasit hoven, concret luat devni lepta. Didi Madlova, pirul rici am tema setma baiteri, devni lepta, hoven, sartat mat, beuri schoda s-o problemă, act, am tot asta sau bari, iar imazerul, unde șecer des, devni lepta, maso brivi, gamosa halebi, pilisi, gamosa halebi, sahalit, algarom, ili, dacă gimilia, mă udeu nu cu iras. Da, urgidat, cine a dreptul sau bariaris, nu, sami otri, da, hoti drept adres, hoti drept ceasa hlebi, sa adgla, sa arta džamši sau bariaris, tbili si sunt aștept, ormuz dati ceasa hlebi, sa obiecte, ca v trile, romeli cari, helmu ucereli, ideu ce sa mi-aș fi. Sa cum imaš ia? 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 Sa cum Să cum imaș ia, risc, am documente ce ți-ai rom, ati drisuadași, anu, cu trei dgomari obit, huti, oxid drisuadași, da, da, itko se zgamo sa hleba, da, când mă gândesc în batros, dacă ar tu duși arar se bo, s-ar trebui să se amartlu, romelit, huti, oxid drisuadași, chiar zog, deci huti, oxid drisuadași, da, srulep, sam sa cum izgan hlubas. Anu, ar ce uliari, da, hlubitis metodi, nu e ha, beria zdrosi, coci, ne sa gamo se vne, nu e rom, e ori de litic, ca voda hlume, deportație, magram. Am șem tuhoși, ar ce uli metodi, roadame, ne psa armice, arts canjgi, arts mo picrebi, arts mo mzadebi, sa șuleba, sunt ca șocuri terapii, este să demene bine, ca să hlebuli, s-a dat s-a soplepsi. Ubral, țina istoria, roicio de talbat, tbili se lep sahsot, demnile sahsot, ta vin se tkoi nar sukole, pola sahsot, augustoși, i sașneli celebi, cartoli polițelebi, cartoli demnile, džohit, și șem tkoi și pangurit, rogor, colidnen, matmir, dacă au buli parte bine. Am șem de groță septembrie și tbili se sacrebule, ce un șevi cribet, Nico, zepiri, magram, nu oficialul și tahme, bai, tot s-a zis, trebuie să-i copirul, pirebi, donizirum, gamotscat de vodă moratorium. Ez da pireba Tbilisi sakrebulo miigo devnilta sam ministrisagan pireda. Radgan mashin sakmaod didi rezonansi moqva. Amas moqva storia, amas moqva zalian. Mat shoris ombudsmenis mkhridan. Are marto ombudsmenis mkhridan, neka zalian magali doniden saertashevshe donide ganqadebebi gaaketes gaerosa da eurosabchos pirvelma pirebma, vints konkretula devnilebis sakritse mushaobenda itkva, ro es aris adamianis fundamentuli uplebebis shelakhva. Ak ar aris is ro vigatsa tsinamdegi aris ro moxtis tu ara gansakhleba ideashi, formebzia saubari. Rodesat, Sakartvelos dedakhalakshi, Sakartvelos mokhalakhebs, ravs tu amase mishnoloba ak etnikurat kartvelebs, kartveli politsieli uketebs, imaze ara bevrad gansqvebuls, rats amadermenebs gauketas saokupatsio jarebma, tslebis tsin Abkhazetis territoriaze, es ari chventvis gaugebari. Es chventvis tsarmoudgeneli ambavi ari, rato unda khtebodes es, mit upro amisi axsna albat arts fiskaluri mosazrebebit sheileba, arts samartlebrovi mosazrebebit sheileba, bevri itsi me kha agar minda am temashi ghmat cheslo, magram ari mravalshviliani mokhutsebuli invalidi da 70 dghe ari uke demnilta samministros tsin ragats garkveuli raodenoba karvebshi tskhovebs. Ეს ჩვენმა საზოგადოებამაც არ იცის დიდ მონაწილეობა. Რომელ შენობებზეა კონკრეტულად საუბარი და რატომ გამორიცხავთ ბატონო კახა ფისკალურ მოსაზრებებს, იმიტომ რომ იქნებ სწორედ იმიტომ ასახლებენ წინასაახალწლოდ დევნილებს, რომ სურთ ამ შენობების გაყიდვა, მით უმეტეს რომ ისინი არის ეკონომიკის სამინისტროს კუთვნილება რამდენად დაჭერდა. ეს ვერაკობალიას უცხოებში გადადე, გამგებლობაში გადავა ეს შენობები, თუმცა ფისკალურ მოსაზრებებს მე ხე იდეაში არ გამორიცხავ, აქ საუბარია რომ სწრაფ ეფექტს ვერ მიიღებენ, იმიტომ რომ ის ობიექტებიც კი რომელიც ზაფხულში გაიყიდა
Trei zgomari obit, care idul iarare, sa cașul e ideea, ca să cartul și mțină ale sa investiție fondi, mă rog, sau în suharul, tu sabe din ieri, dar uite, am și nu bebs, idul iarare, au spus, arau, sa cartul și pulișa de barunda. Mașin drat, obrami zania, rodesa ca să hlebem, de unde lepsta neța, ai set perioci, a halți lipsi. Upre corupțiul, îmi te urăm, ola care gata cu de barul, ești nu bebs, rodesa ticneba, țari, eli, mati gamo, ca nebes, hoada spre corupțiul, mă să zrebe, ticneba, pe urmă, tu adui. Ești cel mai bagahte, se ucide dau acuri de bitama, zogan gaiș neba, rogor treba holme, cafe zogan gaiș neba, restaurant zogan gaiș neba. Dau acuri de bitras nici ne-au sănu, bat nu ca așa gube buli, harti masro am demle. Are, are, uite ce faci, mergi sau vreo bucă imi obiecte, pentru mulți îți mohta ești gamos ahleba, dai titro, zapuș și mohta pe ured mașta buri, dar lindi din madul, tauri și chit hoi hai să ar istru, ciuen amas șeve gube bituara. Zapuș și chelis pliva mi s-ar ghibla imitirom, rogor țarta și orice s-a zgode, biscurat greba e cu post factum, asta vezi zapuș perioadina gam dinare, ciuen s-a zgode, biscurat greba, țari cu isetir. Nu am văzut niciodată un Devenirile au prometat țin minda ce îmi stăna calakelev, tbilisele au smimat rom. Ezaris, raud, hirse bisak et hica, sirtskuli sak et hica, sakartulos de da calakidan, tu gasa hleben, devenirile, ce nu mi-am smimat calakelev. Deci ce n-am avut, șuida ce uhei dau zogi, opișivi și debit zogi, la rad, ce n-i sarce, n-aș gupi tu kinevi, da, da, boli zogi, restaurant și deba. Ești nici nu, simastru, ce n-ai nartul, tam da minev, ce n-ai smimat calakelev, de ești nici nu, simastru, apkaze, ce n-ai nartul, ce n-ai sam șevlos. Irtica mi-a oilas, tovra, oilgari, politicuri, context iz garaše, da, ocurde, sam irtina da debas, raz nici nu. Sakartulos de da calakši, sakartulos mokalakeps, devnileps, poliția zalit hris. Zalit gamok, e nebit hris, matmir, dacă au boli și nu bebida. Ești cum, ca uge barieră, ești cum, rusetis ținam de, am regimul ținam de, puteli proteste bi guacro, ești ca uge curti din gamok, are zeredui din gamok, are zaladuba, e nebit ținam de gamok, e nebuli. Da, nu, șeleba, zusta digi uiare, mare, ars dida de gamok, e boli zaladuba, horțil de, ma ținam de gag. Ratom, odoridan devnile, hvalma, ktormeca, de șehodre, dresipul, masulebi. Nu aș avea გამზირზე არიან ჩასახლებული. Am adă menibă, mitrăsul, meti rașe uzile, odsudi gaugi, că tot am chelizu pliba. Mi-a rahit artu, ai cit, ca mod hadaro, vinci, codoris, cheobas, i ți-au dat pentru bandite. Mere, uiara, ceabara, ești rusiș jar, te dai cargă, codoris, cheoba. Ehat pilisi din hrian. Ca uge bariari, ubral, dai raunda, cheoba. Cum să văd nu ca haikne buketesia, devnile bistuis, da ușa, ti sparte bisadat, mata sahlebe, nis regiune bisadat. Eca, mi arawar, roșu, poela tema ze protesti ganu, ca da este maru arcunde, scarga de șestaule. I car are knibat, mat sașoaleba elementar. Devnile bi chiar am văzut, tu ai narcze, cu ca da cima, tu orte, bine, analizeau studii, mă am zis, da, izgada cima, sa da cima, da ureche, trebuie să-i umam rau, iahlo belu, ca smet, sa mă grelu se regiune din Anvart, ar moșe obiște, mi s-o flepși da ureche, da mă uichit, hei, mai izgada la moț, mai kim condo, lejeau, izgada cima, na, na, hima, gram, reamd gomareuba. Ruicio de tam, sub concretul, pot scoate cerșe, eshalhi, sa sa plus ameurne un acote, chiar da ureche, sigda. Sopelș, chiar sorome. Ic dar ce ne liar, zuel, ce ulebri, corpus sebi, șenobebi, eshalhi are și sahlebuli, șenobebi, da gergerobi, duc ram de nimet pe gaud, de elementar, nacote iar, da mă copili. Arau în aripi, prostitelor, am hals pretenzia, că chiar mai zdamai, în suake și de sabur tău zi unde, score bada, pretenzia, că sunt sopel și armidia. Cum să devenim ta sa ministru, tau și sunt mudmi, vad am tkicepsi, mă sunt mucete spirobe și asa. Uli, mucete spirobe bituari, ce am nahet, video masal, tu devenim ta sa ministru, ca și eu. Mă sunt mucete spirobe bituari, video masal. Debate, zi, uva. Am atac, ce nu vei video. Când data ai tundas dresa în gușin, mă tan contacte, devenim ta sa ministru, zguli. Ce e? Arasche, zaniș nu liar, tbili si sacrebul, socialuri, comisii, schnumeri, omlezi, ucirui, si miarian, muțe ulebide, imediat am gerat mai. Tau sarga ardeve, n-am șe kitrozi, pascu zgacemat. Mie mi-a indicat kitrozi, sula țara, gans, obili, sam ministru, signam de gidieș, irikit. Ce nu mi-am zadat de vodit, trebuie, ai paraske, comisii, schudam, unde copil, o strulie, cu adrese sargit. E sari su, ukwe, rad, dar ce ne liar, tipili și de multe raude, nu mă matis privatize baru dagoțco. Mie utharie, rode sa sconda, ce înșe hodrebiro. Hoga mu asahle, te schalhit, e zborote, ba hoga gatet. Vinț darcea. Ai schalhit, vinț ukwe darcea, ai nu visat, guli spomaro, partea vi unde dau canonde. Modi, am atât mai zis, nu gata, am atât, sami țeli, nu gata, zile, dai mai așa ce avertu, pentru că în sacre bulos comisia, nu mi-u ce sacu trebuie, mă cu biro, o elgame, pa tu sara bulos. Dar nu am itom dai, scot, daci care bit, mati gamu sacre. Tia, că sunt dar goiva, e sege, piro bebis, da, mi-e scoata șoris, minda, utha, indemni lepsa, trebuie să gere, se te gavt hleba, armei sluiet. Arts am devenit lepse gona, augusta și roța, scuheps mi-a gnen, rom, decembrie și mi-a atmovit tot, este tip gavt hleba. Da, vi sad gere, mog sluiet, minda, gitra, teberul și mogat gebien, marci mogat gebien, da. Am helis plebis, samo scenarit, bilisist, lienat, gatsmenda, devenit lepse gona.
Nu, rata mare, ci mai ales cagalze uceria, te ce mi mă gândi, hoara, cagalde, ca nu știu, de multe gasahle, strategie, s-a dat spirit pe uceria, roi s-a sunat, ca da, iconul mai zda mai scoara, eu nu știu, șenul bebe zgama tau și suplebari, e hlamo cena, tu scoara imi emoționare, amaze, ce si tunda i-o zgres, o debate pe uceria, are tot, matica aromat gelida, matim da i s-a obrăn, mi-e ideea și gasahle, storie, are storie, am gelul bași, arșeu divar, arts ima s-ar uicune, bero, ki, șeileva, martla, sada mi-e nevstu, șeuknie, sad schorebel, pirobeb, squad, gilas, kibaton, șeileva, ima s-ar uicune, sada mi-e nevstu, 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 sada mi unde dați lobina, unde ești newtebi, aveți, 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 Gairos adgilobrivi tsarmodgeloba ari chartuli am programashi rom martlats moxtes devnilebis shvidobianat da civiluri tsesit gansakhleba sakartvelos territoriaze ogon mati mtavari motkhona sakartvelos mtavrobis mimart aris ro es unda ikos nebaqoplobit isini ambobero chven dagekhmarebit da chven chavartvebit am processhi tu es ikneba nebaqoplobit ai sakartvelos mtavroba mes subelianis utsqebis shedgenili aris es dokumenti pirdapir tsere dokumenti da sulo rabzats tsavikitkhav Volu abzaci ceria, e gairostul sa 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 ეს არის თუ არა ცინიზმი როცა ადამიანებს ეუბნებიან ეს განსახლება არის ნებაყოფლობითი ოღონ თუ ნებაყოფლობით არ განასახლდებით 10 დღის მანძილზე პოლიცია მოვა და ძალით გაგასახლდება ბატონო ხა საუბარია იმაზე რომ აი ამ ასე ვთქვათ ფურცელს დევნილებს დევნილთა სამინისტროს წარმომადგენელთან ერთად ომბუდსმენის ოფისის წარმომადგენელი ზურიგებ და კონკრეტულად საუბარია მერი კოჭლამაზაშვილზე რომ სახალხო დამცველი დამცველი საპარტი მინდა გითხრათ და მაყურებელსაც უთხრა რომ ჩვენ დღეს ძალიან გვინდოდა გიორგი ტუღუშის მოწვევა და ბოლო პერიოდის მანძილზე ის მუდმივად სხვადასხვა მიზეზით უარს ამბობს ამაზე. რადგან მისგან ძალიან საინტერესო იყო ამაზე პასუხი. ძალიან შუაში არის, იმიტომ რომ ძალიან ობიექტური დასკვნა გამოაქვეყნა სახალხო დამცველის ოფისმა. Zapholis გამოსახლებებთან დაკავშირებით რის გამო ცხოვრების უკვე თავისი დანიშნული სახალხო დამცველი გამოაცხადეს ოპოზიციის თანამოაზრედ პარლამენტის უმრავლესობამ, მაგრამ ამ ჯერზე როგორც მე მიხვდი მე დღეს ვესაუბრე ბატონ გიორგის ის იყო შეცდომაში შეყვანილი და მან თქვა ზუსტად ის ინფორმაცია რაც მე ახლა გაეროზე გითხარით რომ მათ შეესთავაზეს მონაწილეობა დენილთან ნებაყოფლობითი გამოსახლების პროცესში ეს სხვა ამბავია გიორგისთვის იყო სიახლე მან მისამართებით ჩაიწერა როცა მე ეს ინფორმაცია უთხარი სადაც კონკრეტულად ამხოს სიძულებითი აღსრულების ღონისძიებები აქვს მუქარის სახით გაგზავნილი და მე დარწმუნებული ვარ ახლა რომ გიორგის მხრიდან იქნება ადეკვატური რეაგირება სხვათა შორის მე არ ვიცი ზუსტად ვისი ინიციატივა არის და საიდან მოდის ახლა ქობალიას ინიციატივა არის სააკაშვილის თუ სუბელიანის მაგრამ ერთი ეს აბსოლუტურად არაოფიციალური ინფორმაცია არის მაგრამ მინდა ვთქვა ეთერში რომ ეგება ვიღაცა უსმენს ხელისუფლებისგან და თქვენს გადაცემას და ამას ყურადღება მიაქციოს მე მითხრეს რომ რამოდენიმე დღის წინ იყო მთავრობის ხდომა რომელზეც სუბელიანმა განაცხადა მთავრობის ხდომაზე რომელზეც სააკაშვილი წესდებოდა რომ ჩვენ გეგმავთ იმ დევნილების თბილისში დარჩნენ ის დევნილები მხოლოდ რომელთაც კომპენსაცია მიღებული აქვთ. რადგან სააკაშვილმა მისთვის ჩვეულ სტილში თითების ქნევით და ხელების ქნევით განაცხადა რომ ყველა ვისაც მიღებული აქვს უკვე კომპენსაცია გაასახლეთ თბილისიდან. მე მინდა თუ ეს მისთვის საერთოდ საინტერესო არის პრეზიდენტის ადმინისტრაცია უსმენს ამ გადაცემას და გადაამოწმოს იმ 45 ობიექტში რომელსაც გამოსახლება ეხლა იგეგმება არცერთ ადამიანს არანაირი კომპენსაცია აღებული არ აქვს. Arcertii obiective, așa șeleba, individualul meu, ministrul atacuie pe președinte. Da, ministrul atacuie pe președinte, tu ești informația istoria. Mi am informații sunt unde le-ai ardeu, dar mi-e tau de bimaze, am obiective și ceasa hlebul, de unile, sara neri, compensație, mi-rebuli arag. Este niare, în adame nebiro, lipsa, George, are neri compensație, mi-rebuli arag. Amitom, ce, helicul pleba s-a smimat, politicul partiei s-a smimat, hoara s-a smimat, organizația s-a smimat, hoara, pilisele s-a smimat, hoara, ubrală. Moțcune, ai sotahnit, ești sat, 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 ești sat,
Decembrie situație, samotri samozdatici, mi-am făcut se biehla, samotri tepsi, caroipsi, schorobi, denunte sami strosci. Ce în Helis Plevi s-a gândit, politicul gazat cu tele, virgava, că trebuie să mai elementarul, ce în sindista rovi cu tmartali, ramodenime, cuti tu sati, da, ocar gotimistul, sunt ramco solidarul, gama uchadat. Am fost gazat ce ne-a dat de vas dava sule, că are realisturi. Ești protestis gama uchatul, că era. Tu ești ce grob, da, ești da, pe da, hlobit, cuti atasi adamene, ești cineva signali, s-ar te șerțu sa zgode bistuisat, Helis Plevi bistuisat, da, am adamene, s-a am șaua halțel, s-ar gaute nebere, rocam, telisa cartul, rau, tu sati, uite, da, cocevi tu unde ai fost, dacă ai buli, ești halt unde ai fost, dacă ai buli, am zamtrus ticiveși, și nu bebi de nizule, bi gama uchatul. Pentru că humor mu hteba, iricitanul, humor, da, gada, da, șaule, bent, cuen, imașirom, politicul speculația se ețevit, de unile bisacă, humor, gau puci debat, matsac, mai mitru, nu, da, da, ai intrat, ce în zilita de bolopere, ce pirichit guadana și avolo bin holme, imași, romi, se ghe, se dimetat construcțiile lui Vartur, Mihelis Plevasta, nu urtier, tu vei ce ne am oțonă, sula țară, că am eu trit vismanze, rațis gamos ahleba mohta, septembrie, octombrie, noiembrie, decembrie, irul ad gawa, câte sage rogan, scade, am temeze. Ce mi am oțonă arda, de unii levi, romi, levi, ce în acție, ziar de din roițone, ce ne am oțonă, sula țară, rogan, scade, viza prescoperenții, gageteba, tu ai intrat, bugetis, mire, vizro, ce în șef, tbilis, smers, ce în șef, tauze, ce am ministrul, mosul, cu socialul, sacta, comisii, schlomaze, ce ai moratorium, dau tahtui, tu ai imțuta, septembrie. Romelii discuții cu armoxus, ca cele bulico procese, te da gutsco privatizație, dar arena eri sageroba, da, mi-a tahmat pentru ce nu credem, am să fiu sar copila. Vidre ori dristit mi-a iscagal de armomitan. Se zice că șoc este mongol, pentru ce nu că tahmat bulivart, velo de vid paraske, subilian, sudske basrunda, ce va gândi, azum vei bis gegma, rosad, dait treba pirveli, am sert, sacu trebuie să mă tuve bis gadacima, da, am dros, mogli da, hlobit, atia ta sa damian ziari, sau bari, ha, ori da, hoti časa hleb sa obiecti, ru atia ta sa damian, sina sa hlas, ludrepsi, hleli su hleba, poliții, da, dubinke, tu pierzi gasahleba. Rogurce sa damian, viam pobin, mat, virace bi uchadebden, omiro marcopil, ora sa pirebdito. Tuci, tu inakete, deset gasahleba. Arus, am gasahleba, tu inakete, magram, n-am dula deseti tipi cinicuri gasahleba, am adame ne bismert, zogadat keteba. Sartu des tema, zalem, tu inakete, da, rikme balba, gag, tu inakete, ușelo și heba. Abhazetis de same ceablos de unile, când dacă au șirebit, dacă ați erdut guarat, este da, mochi de bulevura, abhazetis de unile, ce nu era, este și varna de unile, iar el da. Este arbut genel de mochi de bulevari, s-ar tot da. Mereați minda, obrau de hazan, mogzale, televizie sau storo. Pilisele mari țin de mețarvițo, de sănătate, gudan și sapar la vântul arcei, de când s-ar uita, de armă, mihte, da, e mati ceasa hlebi, s-ar glebi, monahule, baușol. Rap, irobeb și storo, se sa da menebi. Ai kinorogua, când ai avut 70 de ani, șaucani ne-au birogurit schorob, din ragat, harlem, din ragat, sacu doba. Ai midit, când ai avut gindat, când ai radio carhana, când ai avut uamra, cu asetii obiecti aris, sadat, irtisueli, certelia, magalita, dora sojaks. Sadat, scali ce am odis, nu subi de zi, magalita, dacă copilul rumunci, sacu schorob, și nu bași, când sahle, vor iar ne hadem nilem. Când ai avut, e scleba, sacartulos, de da calaxe, e sadat, mai nebit, schoroben. Arvici, albat, ora socialisti, rogor, schorobne, sadrat, șaua, precași, adamene, da, hlobit, timp, irobeși. E zare, n-am duili ghetoebi. Am tot idee, ha, adamene, mi-am uxiot, poliția, s-am tristit, eu și dau carot, cuceași, ta, zogir, scoate șori, se are degonot, rom, mi-ați asa sluli acta, acții zgamuzi, zgarubși. Are o inara, zdresse, zdemnile, biseti politizire buli, e haros, am uzdat, idre, opoziție, smagurat, dat, zgarubși, te politicuri acte, asa sluli acta, are o inara. Odes, mi-am hum, da, dam tau, desse, zdemnile, biste, manu. Am teritoriul, s-a kitris mocesrige baze, džedžobit, mi-am gonit, adrevia sau barida. Rogor unda mohtes, anu, rasa, anu, de blobazis, niadak, ze șeidleba mohtes, isrom, ezdevnile bi agari, un mimivat și și sunt gomare obași, anu. Rom, isini s-a dat ceas ahtebia, șem de gamo s-a hleben, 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 s Roca Helis Plevas se șină de masobrivi protestis, mașin Mihail Saakashvili gama uvidea tribuna zece și mă uitam la ca un proiect, ca un proiect parlament, mă dam tăcea romă și țăria. Hoela Deunil, isat schorebeli partii romelic, mas pactobriva, da, cu stacanul nebuli, unde dau canam des. Sana parlamentul sarcinul de 4 de buda mai și de Helis Plevas, metnacleva, liberal, radicție, da, cneci dau canam des, tihom și dau canam des, ramodenimi obiecte, stacanul neba mohta. Rogorski Helis Plevas, chatvalorom, șuide, dar este procesi gacerda. Mă vicavi, ceilalți, ramodeni, devnilta obiecte, problema mea, nici ceilalți, oriceli, azumbom im dinare, obște aruca na nebe. Ratcum, da, sakit, gazat cu tare, sunt am haos, ca să geberu, sahancu, veruzurul locov, pulit, veruzurul locov, samușevat, glitmare, rat sahancu, pulit, aruci deba, rat zgir, scholod, da, holda, Mihail, sakashulma, erti helmotera, unde galakitas, purcelze, rat sakit, isedat, sukoi, dacă ai bolit, sad schorebeli, partebi, mohte sami si privatizeba, am adamie nebze, amiti, e knebe, e problema, am oțorul. Am ascultat despre barakete, sam suhorodan tu a ketep, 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 su
iar tada mi-a spus mi-a găvat cine normal ce face el, bătut cu netersucul, bătut oare da presam să xorim găvat cine stau și rodesat câinci clipi de tipul își smeri spus de devenile smer te am citit cu zustitire băs vârtej. Tcuin devenile bi zustă disetiv tipul își lebi vart rogurt cu da narcenia. Amitom, ho, amitom, echla, aiam cu da preșindgom, aiam zala dobrii metode bi devenile tot damoc i devenile bă da, scris tcuin este ușjet tici co își dat gădare buli eschal chirapire băbșit scolops, eșar cinismi, eș cinismi și el bă și aciros xolot. Sazgodebis protestul de solidaritate, tu mi-ai devenit să zic. Nu, nu, protestul e, nu, nu, pipiam, ta vidai, ta vidai, zgardai, ta vidai, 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 Tiah, este cum martlă, umagali, to romul, de bismir civilizabil, cu care și unde cam o prezlebine, sa zgodeba, magram, mi-mi zgamoro, dres, este mararis, ce-i televizie, ce-i debate, ce-i deravici, ce-i zogate, da, sunt cu atât. Sa zgodeba, gamsul, este mașina, care spune, mai este mașina, daiuț. Ce-i zalin și ratu sau obrobdi, tam tema zgodeba. Mart sa zgodeba, am tupili selebi, maestro, sucure, benar, sa zgodeba, bism hridan. Aia, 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 Teunile bi, șel bai, vin sarici, smina, kitrat. Mat, marto materialul gacirul bakiera. Nahkarot sa concentrația bana, ca și schorobenda, are normal, de samagi operativul metal cu leu biscuiești, de uprodașine ulebi, vidre ce ulebrui tpilicelebi. Ce ulebrui tpilicel, zver mi-a dgebienta, helis pleba, tu armoțon, sa veret, cu stroia, da, ca le trece, sa hlet, adis cu agan sa schorobat. Teunile, scoada sa, as danișnul, sa ministru de taus, coordinator, ragațarul armoțon, matisa kmenoba, politicul, rituale politicului, etuian, și gile, da, celor șeni parte. Am tot tbilisielebs minda mimarto. Ეს არის tbilisielebs პასუხისგებლობა. Მარტო დევნილების პროტესტი ამას არ ეყოფა. Tbilisielebi, თუ ჩვენ ვთვლით რომ ეს ხალხი მართლაც ჩვენი თანამემამულეები არიან, პარასკევს 2 საათზე პარლამენტის წინ დაუდგეთ ამ ადამიანებს გვერდით. Ჩვენ არ ვიცით ვის ოჯახში შემოვა ეს უბედურება და როდის შემოვა, ყველას გონია რომ ხა თვითონ არასდროს არ შეეხება და აი ჩვენი სისხლი და ხორცი არის დღეს აი ესეთ ვითარებაში, რომ წინა საახალწლო დღეებში ვანო მერაბიშვილის უწყებამ დუბინგებით უნდა დაყაროს ქუჩებში. Ჩვენ შეგვიძლია ელემენტარულად ჩვენ ძალიან მცირე მოქმედებით რომ სახლიდან გამოვიდეთ და რამოდენიმე საათი პარლამენტის წინ დაუდგეთ ამ ხალხს გამოუცხადოთ სოლიდარობა. თქვენი აზრით ოპოზიციური პარტიები უნდა დაუდგნენ თუ არა დევნილებს? ამ შემთხვევაში ეს პროცესისთვის დადებით შედეგის მომთან იქნება თუ არა? აუცილებელი არის, იმიტომ რომ ხელისუფლებას ეშინია მხოლოდ და მხოლოდ ისეთი ტიპის აქციები, რომელშიც ხედავს კონტურებს, რომ შეიძლება ეს გადაიზარდოს მასობრივ პროტესტში. ამიტომ მე გულწრფელად ვსაუბრობ, რომ tu mova își răudeanu bădă, gânsă cu trebuie tu ești politizare bolii care vor, chiar îți spune băcătul să rămâi argumente aici. Am temis politizarea, tu am sabt chestii daină xabs. Xolo desare, sîi sristi nașit sîi sucan daină xabs. Tu daină xadă, mă xam, mămis menet, xodas cu sâhem tipa mochile bătrâne. Cine curi damo kide bolii baro, ei că xoras cătii crive bădă. Magaj cu aze țuen vîțputo, vîțlito. Ai este damo kide bolii bai kine, sânam kine bai xoras cătii. Amitom, el tă dirti răsăt, chiar îți spune băcătul să angarish, bolos sâmit sîi istoria, să cartoloșie da dastura, ezari xalchis răudeanu bădă. Da, mi-a ideea de a mă întoarce la Piliselev, Srom, Raud, Mautsk, de terasa, Vigața, Sam Sahuri, Gok, Vigața, Ođahi, Gok, Misa, Hemi, Kola, Čuen, Čuen, Sakmeno, Gok, Mesmis, Mare, Ramodeni, Mesati, Mauvica, Lotimis, Tuzro, Halhi, Mins, Taulijani, Kadmula, Hatavis, Droze, Gahsot, Suantis, Kedebi, de Iseča, Mauvica, de Tbiliši, Era, Nugava, Krevine, Tuaro, Mirabiš, Dubinke, Mins. Da, Gamu, Identora, Izdevni, Lepic, Rom, Lepic, Sasmus, Gavus, Sasroba, Dresare, Mukreba, Magram, Mauvica. Da, Kamu, Desare, Elementarul, Solidarul, Bizgzno, Baihan, Cnobili, Gamunat, Komiere, Sim. Polonel comunist de ruaris tu ebreel zerom, roca ebreele smirtin, mehmara, mă uite, roca catolică. Tiah, da, rodesea să-mi mădgni, nu că sunt hrbi arabi nardar cea, hmaru am oigot. Barte vi magali tiar, mi-e git hartor, demnule, se zare are arts pirueli, da, arts polo etapi, mati masobrui gamu sa hleb. Magram, tu ik neba este precedent imisrom, vergamu sa hleb, demnule, si mă cumede stoara. Ce e? Ce e? Ce e? Ce e? Ce e? Blok, imtliana, deronuli sapcu, da, ce e? Mozreu, ba, stau spali sa hartor, da, meuti, sva politicuri subiecte, chartuli arian. Regul, țarta și organizația, pe care mușe oba și asebe, sva proces, ce e? Ce e? Ce e? Ce e? Privatizația. Ერთ ერთი რაც ამ ხალხს საბოლოო დაიცავს და საბოლოო პრევენცია არის რომ მათ მიიღონ კერძო საკუთრების მოწმობა საჯარო რეესტრიდან. Ოღონდ ამას უნდა დრო, აზომვა, ხელშეკრულება, პოლიტიკური ზეწოლა და ამისთვის ჩვენ გვჭირდება დრო. Ეს დრო უნდა მოვიგოთ, ეს ხალხი თუ გამოასახლეს, მე არავინ არაფერს არ დაუკანონებს და ამის გაკეთება შეუძლია მარტო თბილისელების აქტიურობა. დიდი მადლობა. დიდი მადლობა თქვენ. ჩვენი სტუმარი იყო კახა კუკავა, დღეს ამ იდგემ შედობებით ხვალაცაძე ისევ შევხვდებით ერთმანეთს ნახვამდის.